რა ხდება საქართველოში? Ამის შესახებ უკვე სახელისუფლებო პარტიის წევრი საუბრებს. Миша გოგინაშვილი გვიერთდება ქართული ოცნებიდან. Მოგესალმებით ბატონო Миша, მადლობა გადაცემაში მოგზანებისათვის. Როგორ შეაფასებთ დღევანდელ მოვლენებს, გუშინდელ მოვლენებს და იმ მოვლენებს, საიდანაც ეს ყველაფერი სათავეს იღებს? 5-6 ივლისი, რამაც გამოიწვია უკვე 11 ივლისის პროტესტი. Მოგესალმებით, მიესალმებით თქვენ მაყურებელს. Ახლა თქვენ აერთიანებთ ამას ისე რაღაც რადიკალური ოპოზიციის მიერ ნაკარნახევი დღის წესრიგში ზიხართ და კითხვები საქმედან ებადება. Ჯერ ერთი 5 ივლისის მოვლენები, ტრაგიკული მოვლენები და ცუდი მოვლენები, რომელიც და დასაგამობი მოვლენები, რომელიც ვიღაცა საქართველოს მოქალაქეებმა ჟურნალისტებზე აღმართეს ხელი და ძალადობას ჰქონდა ადგილი, ეს არის დასაგმობი და ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ხარე მუშაობს ამაზე, ადამიანებს იჭერენ პოლიციაში, სასამართლოს ურჯია, სასამართლო იღებს გადაწყვეტილებებს და ასე შემდეგ. ეს არის მიმდინარე პროცესი. Რაც შეეხება 5 ადამიანი არ არის ჯერ დაჭერილი. ხო, ჯერ ახლა ყველას ერთად იცი რა, ეს არის ეგზეკუცია არ არის, რომ ერთ დღეს შევარდნენ და ყველა დაიჭირო. იმ ადამიანი რომ დაიჭირო იმათგან გასხოვებით, რასაც ვინც თქვენა კარნახობთ დღის წესრიგს, რა თქმა უნდა პირდაპირ არა, მაგრამ ზოგადად იმათგან გასხოვებით, არა, როიჭერ ადამიანს ერთი წუთი დავამთავრო, როიჭერ ადამიანს, რა, იმაში უნდა ერთი წუთი. როიჭერ და აღიხსნით მაგრამ რასაც კარნახობთ. როიჭერ ადამიანს იმანდ უნდა იმას უნდა ფაქტებით გამყარება. Una ფაქტებით კადრები ამოიღო და დაამტკიცო იქ მნახველები, შემსწრეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეგრე აღარ არის რომ ვიღაცას მოუნდებოდა და ტელევიზია იღებდა. რამე სამ საათზე შვილებს იჭერდნენ და მამებსა და რა ერთი ამბავი იყო და გვამებზე აბავდნენ ციხის პატიმრებს. ეგეთი რამე აღარ ხდება. ამიტომ უნდა ამას დრო უნდა, ბონიურული დრო უნდა ხო რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერ არის გასული რამდენიმე დღე. Ამიტომ ეს უნდა გამიჯნოთ, ეს სხვა მოვლენა იყო. ბატონო მიშა, ამაზე და ახლა გეკითხეთ, რომლებიც გამოდიოდნენ და პირდაპირ მოწოდება ჰქონდათ ძალადობისაკენ. დაკავებულები არიან. სასულიერო პირები ძალადობისაკენ მოწოდება პირდაპირ ეთერში გვარამია იძახდა რომ უხლებს დაგიხრიტავთ და რატო იმაზე არ იძახი რომ დაკავებულია თუ არა? რატომ არ ითხოთ გვარამიას დაკავებას? როდესაც აქვს ამიტომ ამ ორმაგ სტანდარტებს მოუძებნებს მუხარას ადგილი ხელისუფლება თქვენ ხართ გეოლოგი ტელევიზიის დირექტორი ტელევიზიაში იძახდა რომ უხლებს დაგიხრიტავთ რატო არ ითხოთ რომ დაიჭიროთ კანონი თუ არსებობს იმის წინააღმდეგ რომ როდესაც გვარამია აკეთებს ესეთ განცხადებას მე არ დავიჭირო არამატო გვარამია თქვენ უნდა დაიჭიროთ ხელისუფლების ინსტიტუტები რომლებიც ძალადობრივ ტელევიზიას რომელიც პარტიული ტელევიზიები არიან იმას უკეთებთ რაღაც მოიგონეს ახლა რომ ემას უცხადებთ. გარდია, კოლეგებს უნდა გამოუცხადოთ, როცა კანონიერია, მაგრამ ახლა გადავიდეთ დღევანდელ გუშინდელ მოვლენებს. სრულიად კანონიერია, როდესაც ჟურნალისტები 53 ჟურნალისტია ბატონო მიშა ნაცემი. მესმის რომ ლაშქრობასთან დაკავშირებით კიდევ მიმდინარეობს გამოცდილება. 53 ჟურნალისტი არის ნაცემი და ჩვენ თავისთავად ხადია რომ ერთმანეთს სოლიდარობით უცხადებთ. გავიდე ერთი და იგივე კითხვები მეორდება სულა. დიახ უცხადებს სოლიდარობას ჟურნალისტებს, უნდა დაიჭირონ მოძალადები, მაგრამ ამ ქვეყანაში უნდა არსებობდეს კანონი. კანონი მა უნდა დაიჭიროს და არა ვიღაცის მოთხოვნებმა და ვიღაცა წარმოდგენებმა და აი კანონმა უნდა დაიჭიროს. ამიტომ მე მოუწოდებ, რომ კანონმა დაიჭიროს და მე რასაც უყურებ შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს და აპატიმრებს ხალხს, სასამართლო გადაწყვეტილებებს იღებს და ასე შემდეგ. ეს ერთი თემა. ეხლა თქვენ შეკითხვის მეორე ნაწილი. რა მოხდა დღეს გუში? ტრაგედია მოხდა, ადამიანი გარდაიცვალა სამწუხაროდ და ეს არის ოჯახის ტრაგედია და რა თქმა უნდა უსამძიმრებ მის ოჯახს და მის კოლეგებს და ყველას. მაგრამ აი ახლა უყურეთ რა მოხდა. ჯერ არც იყო ცნობილი რითი გარდაიცვალა, არც არის ცნობილი, იმიტომ რომ ოჯახის მიერ მიწოდებულ ექსპერტებს ჩაერთო ამ იმაში, ექსპერტიზა მიდის, რომელმაც უნდა დაადგინოს მიზოზ შედეულობრივი კავშირი. არის თუ არა 5 ივლისის მოვლენები ამ პიროვნების გარდაცვლისა თუ სხვა რამეა გარდაცვლის მიზეზი. არ არის დადგენილი და მთელი ეს რადიკალური ოპოზიცია ტყუილზე რომ ეს ადამიანი გარდაიცვალა წინასწარ
უკვე ტკიცებით ფორმაში, რომ იმის გამო გარდაიცვალა, რომ ის იქ იძალა და ვიღაცამ და ახალ გამოსვლები და ერთი ამბავი ატეხეს. ეს არის ტყუილი. ეს არის ჯერ დაიგონ. მედიის მიერ ორგანიზებულ აქციას ამბობთ, რომელიც რომელსაც ამბობთ, რომ ის არის ოპოზიციის მიერ ორგანიზებული. მაგაზე იძახია, რომ აი ეს ჯერ გორის იმას გამგეობაზე გააკეთეს, ნუ კლავთ რა. რაღაც სისულელეებსა და რაღაცებს ჩადიან. ვინ აკლავს? ჯერ არის იმან 5 ივლისის ამბებზე მოკვდა, იცი? არ იცით. თუ გამოძიებამ დაადგინა ბატონო შარო. თუ გამოძიება დაადგინა, მე ვილაპარაკო. თუ საპირისპირო საიღებს. აი ახლა მე მაგაზე მაინტერესებს. ჩვენ ახ ყველაფერს ვიზახეთ, ჩვენ ვიზახეთ, რომ გამოძიება მიმდინარეობს და უნდა დაიდოს ჯერ მასალები. ახლა მე თქვენ იგივე კითხვა შემოგიტრიალებ. თქვათ არ დადგინდა 5 ივლისის მიზნშემდებული კავშირი ამ ადამიანის გარდაცვალებაზე. თქვენ იღებთ დღევანდელ დღეზე პასუხისმგებლობას და გუშინდელ დღეზე? ანუ 53-ე რომ არის ნაცემი, ეს არის ანუ როცა გინდათ 53-ზე ლაპარაკობთ, როცა გინდა 4-ზე ლაპარაკობთ. ორივეზე ლაპარაკობთ ბატონო მიშა. ერთი ცალცალკე გარდაცვალებას პასუხი. არ არის საოცრებელი რომ ცალცალკე გაგცეთ. ეს ორი თემა ერთი არის ბმაში, იმიტომ რომ ადამიანი 52 ჟურნალისტთან ერთად იცემა. არ არის ჯერ არავინ არის ის ბმაში. შეთვა. ის არის ძალადობის ერთი წუთი რა, ეხლა ხსნი და სხვანაირად როგორ გავაკეთო არ ვიცი. ის არის ძალადობის ერთი ფაქტი. ძალადობას როდესაც ამბობთ რომ არ არის. ვახალისებ, აი რითი ვახალისებ, ამიხსენეთ რითი ვახალისებ. 53 ჟურნალისტია ნაცემი, ამას გასაგებია. რომელიც უნდა და დაიჭირო, მე როდესაც პრემიერი გამოდის და ამბობს რომ საქართველოს ეხლა პრემიერზე გადავა. კარგი, მოდი ჯერა მივხვდი ერთი წუთი. გავიგე და თქვენი ჟურნალისტური. ყველაფერი ერთად იწევს ამ ყველაფერს იმას რომ 53 ადამიანი. აი არ მასაუბრებ და ეხლა მაგა არ მასაუბრებ და ეხლა რაღაცა კითხვის მიბრუნებ ჯერ თემას მეუბნები, მერე მეორე თემაზე გადავწყავ, მერე ამას აერთიანებ, მერე ვაფშე სხვა თემას ადგებ და ამაზე გინდა რომ სხვა სხვა ერთიანი პასუხი გავცე. პრემიერ-მინისტრი რომლის განცხადებას მოყვა. პრემიერ-მინისტრი გამოვიდა და თქვა სწორი. პრემიერ-მინისტრი თქვა, რომ ამას აქვს შეიძლება მოყვეს ცუდი შედეგები, ამიტომ გთხოვთ ან თავი შეიკავეთ ჩატარებისკენ, ან სხვა ლოკაცია აირჩი. ამაზე მეტი პრემიერს ვალდებულიც იყო, ამაზე პრემიერს ეთქვა. ამაზე ხა კუდების მომმა არ გამოვა. იმიტომ რომ პრემიერს აქვს თავისი ვალდებულებები, ეს ერთი. მეორეც 5 ივლისის არის სხვა თემა, ძალადობის თემა. და ადამიანის გარდაცვალება არის სხვა თემა. თუ ამის მიზნშემდებლობრივი კავშირი დამტკიცდა, რომ 5 ივლისის ცემის გამო ეს ადამიანი გარდაიცვალა, მაშინ უკვე სხვა რამეზეა ლაპარაკი. იქ მოძალადეებს უნდა გაეზრდებათ კანონიერად უკვე გარდაცვალების გამო და უფრო მეტი, უფრო მკაცრად დაიჯებიან და ბევრი სხვა რამე შეიცვლება. მაგრამ და ამ შემთხვევაში თქვენ რასაც იძახით, ეს მოხდება. ეხლა მე ვიძახი მეორეს. რო არ დამტკიცდეს ეს ორი დღის ეს აჟიოტაჟზე, აგებთ თუ არა პასუხს? არ აგებთ, ხო? ანუ თქვენი პასუხისმგებლობას არ ახედავთ და იმის შეხედავთ. 53 ჟურნალისტი რომ არის ნაცემი. კიდე 53. ეს არ არის გასაპროტესტებელი თემა, ბატონო მიშა? გასაპროტესტებელი. ის რომ ჩვენ გვინდა დროულად გვაჩვენონ დამნაშავეები. მე შენ გვეძებდივარ, აი ახლა შენ გვეძებდივარ და მე ვაპროტესტებ ჟურნალისტების ცებას. მე გამეხარდებოდა რომ გუშინ გამოსულიყავით და საქართველოს წინ შეგვეძებდივარ. ნაცემი, ნაცემის გვეძე როგორ დავდგები პროტესტზე, რომელმაც ხელყუბარა შეაგდო ტელევიზიაში მაესტროში. გახსნის სამხედრო ხელმძღვანელი და ააფეთქა. და იქა დავდგე და მე ჟურნალისტების ძალადობა გავაპროტესტო იმათთან ერთად და იმაში ტელევიზიაში სპეცნაზი შეიჭრა. აი ავტომატებით და ძის დააწვინა და ტყუებს ესროდნენ რეზინისა ჟურნალისტები რო გაიყვნენ. ბატონო მიშა, გვახსოვს ეს. მე მეუბნები იმასთან ერთად დადექით და და მე მახსოვს ის. მე იმათთან ერთად ყველაფერს გავაპროტესტე. ამიტომ გეუბნებით რა, ცოტა მე ვაპროტესტებ ჩემი სიტყვა. თქვენთან ეთერში ვიყავი და გითხარით. რომ დიახ, დასაგმობია 5 ჟურნალისტებზე და არა მარტო ჟურნალისტებზე, ხო, რაღაც ჟურნალისტები თითქოს რაღაც ცალკე მდგომი ორგანიზმად წარმოვიდგენ. ყველა საქართველოს მოქალაქეზე ძალადობა არის დაჭჭადი. ვсё, დამთავრდა. გინდა ჟურნალისტი იყოს, გინდა ჩვეულებრივი მოქალაქე იყოს, ვინც გინდა იყოს. ადამიანზე ძალადობა, მით უმეტეს ჟურნალისტებზე, რა თქმა უნდა, ისინი თავის სამსახურებრივი მოვალეობის დროს უფრო მაღალი, უფრო კაცრად დაჭჭადი არის მათზე ძალადობა. იმიტომ რომ კანონი იცავს. ამიტომ ყველაფერი უნდა იყოს კანონის ფარგლებში. ამიტომ უნდა იყოს კანონი, უნდა კანონებდეს და არა ის, რომ ვიღაცას ტელევიზიას ნაცმოძრაობის ეზერაშვილს მოუნდება, რომ ტელევიზიოთ არ მონტოს ხალხი და რევოლუცია მოა. მე მეტყვით რაც ხდება. არავითარი შანსი არ აქვს გამარჯვების არჩევნებში რადიკალურ ოპერაციებს. არავითარი.
ეხლა რა ქნა? არჩევნები თუ ვერ გამარჯვებენ, ამიტომ ეხლა წევენ ამ აჟიოტას, უნდა თუ რევოლუცია მოახდინონ. რევოლუციასაც ვერ ახდენენ და მუდმივ საიტუნოში არიან, უკვე წლებია. ერთი და იგივე მეორდება და ამით ჩვენ ხელისუფლება და ის კი არ აზარდება მარტო. სახელმწიფო ზარარდება, ეკონომიკა ზარარდება. ბატონო მიშა, გუშინდელი საპოლიციო ძალების მობილიზება რომ მოეხდინა 5-6 ივლისის მაღაზია იყო ახლა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გავიმეორებ. კი, მე მესმის ეხსნას. ლამის ზეპირად ვიცით უკვე თელმა საზოგადოებამ რომ არის 5 საათისთვის იყო დაგეგმილი. უბრალოდ გუშინდელი აქცია, რომელიც დაიგეგმა სპონტანურად, ნახეთ ხო რამხელა რაოდენობით იყო საპოლიციო ძალები გამოყვანილი. აქცია, რომელიც რამდენი ძის განმავლობაში იგეგმება. დაიგეგმა, ის დაიგეგმა ღია სივრცეში, რომელიც იყო მოწოდება იქ მისვლაზე და იქ მივიდა პოლიცია. კონკრეტულ ლოკაციაზე როგორც არის იგეგმება, პოლიცია რეაგირებს იმ კონკრეტულ ლოკაციაზე. ისევე იყო ხუთში. პოლიცია მიცოდა რომ პრაიდი უნდა ჩატარებულიყო, პრაიდის მოწინააღმდეგეები იკრიბებოდნენ და იცოდნენ რომ ელოდებოდნენ პრაიდი როდის გამოაცხადა, პრაიდის ორგანიზატორები როდის გამოაცხადებდნენ საათს, რომ იქ მობილიზაცია გაეკეთებინათ და ეს ხალხი დაეცვა. ამისთვის არავინ არ მოელოდებოდა, არც მე მოელოდებოდი და არავინ არ მოელოდებოდა სამუშაოდ გამოსული ჟურნალისტებს უცბად თავს დაესხმეოდნენ. ეს ერთი და თან სხვადასხვა ლოკაციაზე. შინაგან საქმეთა მინისტრი გამოვიდა და 17 ლოკაციაზე იყო. ამას ვერ დაგეგმა, ვერანაირად. მაშინ ყველა ჟურნალისტი უნდა დაუყენო პოლიცია და ატარო. გინდათ ეგრე? ამიტომ ეგრე არ არის მარტივად, ნუ უდგებით ყველაფერს ხეც. თუმცა გუშინ არ გაჭირდა საპოლიციო ძალების მობილიზება და მაშინ გაჭირდა, ზუსტად იგივე შეიძლებოდა. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლებას ის რაც უნდა გაეკეთებინა, მაშინ არ გააკეთა. ამიტომაც ითხოვს მოქალაქეებს, ჩვენაზე საფუძვი ვიღაცასა, მე სხვა რამეს გეუბნები, თქვენ იგივე სიცახით. მე აღხსენე რატომაც არა. ეხლა ისევ გადაგა ხელისუფლება არ გააკეთა ის რაც უნდა გაეკეთა. 53 ადამიანი არის ნაცნობი. ერთი ადამიანი არის გადაწყვეტილი და დადგენის პროცესშია რითი და როგორ გარდაიცვალა ეს ადამიანი. საზოგადოება ითხოვს პრემიერის გადადგომას და მასთან ერთად მთავრობის გადადგომას. აი ამაზე. ეგ არის რადიკალური ოპოზიციის მიერ შემოგდებული თემა. პრემიერ-მინისტრი გადა რათ უნდა გადადგეს. ეხლა მე გეუბნებით. როა დამტკიცდეს მიზეს შედეგობრივი კავშირი. ეს ადამიანი რუარაფეშუაში იყო 5 ივლისის ძალადობა და გარდაცვლილი იყო სხვა რამით. ოპოზიცია წავა საერთოდ პოლიტიკიდან. მე მოვითხოვ რომ წავიდნენ. ან მაშინ რა პოლიტიკიდან უნდა გაქცეს 53-ზე გადადიხარ ამ ადამიანზე ლაპარაკობ. იმიტომ რომ ერთად იცემენ და არ არის მე გარდაცვლა ერთი წუთი და გარდაცვლა. ეს ფარავა და ის დანარჩენი ჟურნალისტები ერთად არ ლაპარაკობთ იგივე საკეთებთ ხოლმე რა. რამდენჯერ უნდა ვთქვა რა. გარდაცვლა ადამიანისა, რომელსაც ეხლა იძახით, გარდაცვლა არის სულ სხვა რამე, ის სულ სხვა რამე. ხელისუფლება უნდა აიღოს თუ არა პასუხისმგებლობა იმაზე, რომ ვერ დაიცვა საკუთარი მოქალაქეები. იქნება ჟურნალისტები თუ LGBT თემის წარმომადგენელი არ აქვს მნიშვნელობა. ნაცემი ადამიანები, რომლებიც არის. ნაცემი ადამიანები და ვერ დაიცვა რეაგირებასა და დაიჭირა. ისინი ვინც მოძავ, ყველას ვერ დაიცავს საქართველოს. ვისაც ყავდა ჟურნალისტების შემო. ხო, რამდენი კვლელობები ხდება და ხა ყველა ადამიანს საქართველოში ვერ მიუჩენ პოლიციას. ეგ არის ულტრირებული თემა გაქვს შემოგდებული და იმისთვის ამბობთ რომ ხალხი რაღაც ჩააგდოთ ეჭებში რომ ხელისუფლება ვერ დაიცვა და ისე. მე კიდევ გეუბნები და 100-ჯერ გავიმეორე და იგივეს მომამეორებინებ. ანუ ეს თემა გინდა გააღვიოთ რომ ხელისუფლება ვერ დაიცვა. ის კი არ გააკვირდეთ რომ მოულოდნელი იყო და ხელისუფლება ვერ დაიცავდა, იმიტომ რომ სხვადასხვა ლოკაციაზე მოხდა და სხვა რამეს ელოდებოდა. არა, აი კატეგორიულად მაგას იგნორს უკეთებთ და გადადიხართ ხელისუფლება ვერ დაიცავს. ეხლა მე გეუბნები რომ ხელისუფლება ეს ყველაფერი პოლიციური მე პოლიციელები იყვნენ და მოხმედებდნენ. სპეციალისტები ისეთ ადგილებს ადგენდნენ. შეიძლება ლაპარაკობთ და აზრი არ აქვს ესე რა. მეორე წესი გამოვიდა იქა და რეაგირებას ახდენს ხელისუფლება. კანონი სახელმწიფო იჭერს მოძალადებს. თქვენ ეხლა მოხდა უკვე სხვა ტრაგედია, რომელიც ადამიანი გარდაიცვალა. ეხლა მთელი საქართველო და ელოდებოდეს წესით, ნორმალური პოლიტიკური ველი ლოცა არის, გადაწყვეტილებას იმისი, ვინც აკეთებს ამ, რა ქვია, ექსპერტიზას. ექსპერტიზის შედეგებს. მე გეუბნებით, ეხლა თუ იძახიან, რომ ეხლა გამოვარდნენ და აი ხელისუფლება მოკლა და გადადგეს, მე ვიძახი, რო არ დამტკიცდეს, ხელი მე მოვითხოვ,
რო არ დამტკიცეს მიზეზშედეგობრივი და ეს ადამიანი არ იყო ეს გარდაცვლილი იმის გამო, რომ ძალადობა მოხდა, მაშინ ოპოზიციამ დატოვოს პოლიტიკური ველი. დატოვებს. თქვენ გაქვთ ამისი მოთხოვნის უფლება, რა თქმა უნდა. დატოვებს. ასევე ითხოვს, დავუშვათ, დღეს საზოგადოება, რომ მთავრობა უნდა გადადგეს, დატოვებს თუ არ დატოვებს. საზოგადოების ნაწილი. საერთოდ ერთ რამესაც გეტყვი, ხო, ჟურნალისტები ხართ და ისა. კი, რა თქმა უნდა, ნაწილია. და საზოგადოების ნაწილი. საზოგადოების დიდი ნაწილი. ხო, დიდი ნაწილი არ ითხოვს. დიდი ნაწილი სტატისტიკაზე, ნუ წავალთ. ხო, ამიტომ რა, რა პეიზაჟი მაშინ? ორივე საზოგადოების ნაწილი და ეგა გადაწყვეტოს საზოგადოება დიდია და პატარა ადამიანია და იგივე იგივე სინქროში მელაპარაკები. ვცდილობთ რომ ერთმანეთს მოусმინოთ, მაგრამ მე არ მიშვენ და გეუბნები ხარ, კითხვას მისვალ და მე რო დავიწყებ ორ სიტყვას ვიტყვი, ისე კითხვას მიბრუნებ და ვერ ვასწრებ პასუხსა. კარგი. გეუბნები საზოგადოებით და ხალხით საუბარს თავი დაანებეთ. დიდი ნაწილია თუ პატარა ნაწილი ეგ მერე გამოჩდება. არჩევნებზე ჩდება. სხვა ამ სახელ ნორმალურ დემოკრატიულ კანონებს სახელმწიფოში სხვა ვერავინ ვერ განსაზღვრავს, ის დიდია თუ პატარა. ერთადერთი განსაზღვრული ამის არის არჩევნები. და მაგის ჩატარება არ უნდა ზუსტად ეხლა რადიკალურ ოპოზიციას. იმიტომ რომ გამოჩდებია რომ ცოტანი არიან და დიდ მოსახლეობის დიდ ნაწილზე ძალადობენ. აი ეგ გამოჩდება. ეს არ უნდა. და თქვენ კიდევ აყოლილები ხართ სამწუხაროდ იმათ იმასა. რა თქმა უნდა იმათ ტელევიზიებსა. ბატონო მიშა, როდესაც მოდით შევთანხმდეთ იმაზე, რომ როდესაც ჩვენი კოლეგები, ჩვენი მეგობრები არიან ნაცემი, ჩვენი ნორმალური და აბსოლუტურად ბუნებრივი რეაქცია ის, რომ მათ ნებისმიერი ჩვენი კოლეგა კი არა. გარდა ამისა, ჩვენ გეთქვით საფრთხე. ყოველთვის როდესაც თქვენ უგულებელ ყოფთ იმას, რომ იცემდნენ ჟურნალისტები, ყველა მომდევნო გადაღებაზე იმით, სწორედ აი ამ ფორმით თქვენ აქეზებთ იმ ადამიანებს, რომელიც მუშტაზე იდგნენ არ დადიხართ ჩვენთან ერთად გადაღებებზე და არასოდეს შეიძლება არ გამხდარხართ არავისი აგრესიის მსხვერპლი. ჩვენ ხშირად ვართ და როდესაც თქვენ ამბობთ იმას, რომ ჟურნალისტები რაღაცა ამ ყველაფერს ვიწევთ და გვინდა რომ ესე იყოს და ვიღაცას უჭერთ მხარს და რომელიმე პოლიტიკურ ძალას მიგვაკუთვნებთ ღია ეთერში, ეს ნიშნავს იმას, რომ პირდაპირ აქეზებთ მოძალადეებს, რომლებსაც ერთი გრამი ჭკუა არ აქვს ბატონო მაგა. ეს არის თქვენი წარმოდგენა. თქვენი აი ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში ჩვენი საუბრის დროს თქვენი წარმოდგენა მოახვიეთ თავს საზოგადოებას, რომ ესეა ეს. კარგი, გისმენთ, მაგრამ მართლა მაინტერესებს. ხო, ეხლა გეუბნებით და იგივეს გავიმეორებ და არ მისმენთ და მე საერთოდ წარმოუდგენელი რამე არის, რომ ხელისუფლება არ რეაგირებს, რა არეგირებს, ხალხი დაიჭირის. ესე მეორე ცდა თქვენ რო იმაზე გააკეთეთ, რომ მე მეუბნებით შეფასება გააკეთოთ, რომ ძალადობა წაახალისოთ. მთელი ეთერი რაც კი თქვენთან ავზივარ და სხვა ეთერებში ყოველთვის ვიზახე, ძალადობა არის დასაგმობი და დასაჭერი და კანონით უნდა აგებინო პასუხი. თქვენ აი იგივეს მეუბნებით, რა მომით არა, მაინც იგივეს ვიზახე. მე მეუბნებით, რომ ეს როგორც კანონი არსებობს და უნდა დაიჭირონ, ასევე ტელევიზიას აქვს ვარდებულება, რომ ილაპარაკოს სიმართლე. და ილაპარაკდა არა ფეიკ ნიუსი და ტყუილი. და ეხლა მაგაში არ მეთანხმები? მე ჩემ არა არ მეთანხმებით მაგაში, რომ ტელევიზია ტყუილი არ უნდა ილაპარაკო. ჩემს მიერ გავრცელებული ფეიკ ნიუსი იქნება. ჩემს მიერ არ გეუბნებით, რა თქვენზე არ არის ლაპარაკი, რაც კიდევ ერთხელ გეუბნებით. თქვენ მელაპარაკებით იმას, რომ სხვა იმაზე გადადიხართ და მე ლაპარაკობ, არის ტელევიზიები, რომელიც აცილებენ ფეიკ ნიუსს და 90% ეთერის არის ტყუილი. გმობთ თუ არა იმას? დიახ. ერთადერთი რამ მომწონს. ისევე ვგმობ მე ძალადობას. მე ძალიან მეუბნება. მაგრამ თქვენ როგორ აღმოთ? რატო არ აღმოთ? მაგალითად, ეხლა რო დაიდო ეს, რომ ჯერ არავინ არის ეს, ვითი გარდაიცვალა და უკვე მკვლელებს ეძახიან და გადადგეს ისო. რატო არ აღმოთ? გადაცემის განმავლობაში, მთელი გადაცემის განმავლობაში პრემიერ-მინისტრის გადადგომა პირადად ჩემთვის არ მოდის მხოლოდ გუშინდელი ტრაგედიიდან. მე არ დამეთანხმებით იმაში, რომ არ გამოსულარ და არ მითხოვს, რომ უნდა გადადგეს პრემიერი იქიდან გამომდინარე, რომ გუშინდელი ფაქტი მოხდა. იქ სადაც ჟურნალისტებს არ იცავს ხელისუფლება. იქ სადაც ხელისუფლება გამოდის და შეფარულად, ღიად, მწვანე შუქს უნთებს. მოძალადეებს. არავითარი თქვენი ინტერპრეტაცია რა. ხელისუფლება უნდა გამოსულიყო, კეთილი უნდა ენება და შეეხსენებინა მოქალაქეებისათვის თუ რა იქნება პასუხისმგებლობა იქ თუნდაც ერთ ადამიანზე, რომ ვინმე ხელი აღიმართა და არა ის, რომ იქნება ძალადობა, რაც ახდება. კანონიერი პასუხისმგებლობა. შეიძლება არიან ადამიანები, რომ სხვა პრემიერმა ძალადობისა, მაგასა ვერ ახსნა. მაგრამ ჩვენ ხედავთ კადრებს, სრულიად ღია კადრებია.
არიან ადამიანების სახეები უჩანთ, ჩვენ ვიცით ვინ არიან ეს ადამიანები, მაგრამ ჯერჯერობით არ არიან დაკავებულები. აი ამას ადამიანო კიდევ ერთხელ გეუბნებით, ახლა რამდენჯერ უნდა გამამეორებინოთ და ეს უნდა ატრიალოთ რაღაცა იმაზე, რომ რაღაცა ვითომ რაღაცა წავე ეს არის საუბარი. გეუბნებით, რომ კანონიერად და განსხვავებით იმ ხელისუფლებისგან, რომელიც ახლა გამოდის და ბევრსა წივის და კივის, ეს დაჭერა არ ახლდება ვიღაცის იმის გამო, რომ მე არ მომწუხარ და იქ რაღაცა დაგინახე. ამას უნდა გამაგრება, რომ სასამართლოში რომ დაჯდება ეს ადამიანი და იტყვის მე ეს მარჯვენა ხელი არ დამიტყია და შეკრული მქონდა, იქ კადრმა უნდა აჩვენოს, თვითხირხენმა უნდა აჩვენოს, დაადასტუროს და შემდეგ მოსამართლემ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. და ეს ერთ დღეში არ ახლდება. უამრავი კადრია, სანახავი უამრავი ადამიანია, დასაკითხი ათასობით ადამიანი და ხა თქვენ აგინდათ რომ ორ დღეში მოუჩეს ეს ხა. ანუ ამ შემთხვევაში წევრანაზე საუბრობთ, ისევ წრეზე მივდივართ, მაგრამ წევრანაზე საუბრობთ, თქვენ გინდათ რომ გაამუქოთ მესმის, გაუქმეთ რომ ჟურნალისტები წერენ და გადადგეს ეს ხელი. ანუ მუქი არ არის სიტუაცია, როდესაც 53 ჟურნალისტია ნაცემი. არის ცუდი ამბავი, არის ძალადობრივი ქმედება რაღაცა ჯგუფის ადამიანებისა, რომელიც არის გამოსაძიებელი და პასუხისმგებლობა. მოძალადე ჯგუფებზე, მოძალადე, მაგაზე უნდა ახლა ეგეც გამოსაძიებელი. მე პირველივე კითხვა თქვენთან ეთერში ერთ დავსვი. სრულიად გამოსაძიებელია პირდაპირ და დღესა პრემიერ-მინისტრმაც იგივე გაიმეორა, რამდენიმე დღის წინ თქვენთან ეთერში ვნახე. თქვი დამიდასტურეთ, ან ვარყავით. თქვი პირველი კითხვა რაც გამიშდა ეს არის, რომ მოულოდნელად პრაიდისზე მომზადებული ადამიანი პრაიდის არჩასატარებლად დაგეგმილი აქციის მონაწილეების რაღაცა ნაწილი სულ მოწმენდით ცაზე უცბად სხვადასხვა ლოკაციაზე დაესხა ჟურნალისტებს თავს. აი ეს არის გამოსაძიებელი. და სრულიად ვეთანხმები ამაში პრემიერ-მინისტრს. ეს უნდა გამოიძიოს ვინადგეს ამის უკან და ის ადამიანი ვაფშე ძალიან მაგრა უნდა აღდგეს პასუხი. ღია მოწოდებებს ვინც აკეთებდა ისევ სასწაულებს. ღია მოწოდებებს ხარ, ღია მოწოდებებს საქართველოში წლებია მაგას ვიძახი, რომ არ შეიძლება. ყველა აკეთებს, ვისაც არ ეზარება სოციალურ ქსელში თუ პირდაპირ ტელევიზიაში. მე გეუბნებით, გვარამია პირდაპირ იმაში გეუბნებით და მუხლებს დაგიხრიტავ. ხო, მაგრამ გვარამია არავისთვის დაუხრეტია მუხლებია. ჩვენ შემთხვევაში 53 ადამიანია ნაცემი. მე დაუხრეტები მუხლები. ანუ ჩვენ ვითხოვთ იმ ადამიანებს. მე გადააბა ეხლა რა. ჩვენ ვითხოვთ იმ ადამიანების, დიახ, იმ ადამიანების დასჯას, რომ ყველაფერზე მინდა ამისა ეს ადამიანები უნდა ეცემათ. გაბატონო ბანკა. ყველაფერის მიმა ეხლა თქვენ მე მესმის რომ ყველაფერი შეგიძლიათ ამას დაუკავშიროთ. ყველაფერს მიბმა ამაზე არ მოხდება ეს 4 დღე რაც რეალობაში არსებობს ბატონომიშო არაფერ კავშირში არ არის ძალადობაზე წლების მანძილზე არის მოწოდება მაშინ მეც გეტყვით რომ იმ წლების მანძილზე მოწოდებულმა ამ ძალადობაზე გადადგებით მუხლებს დაგიხრიტავებ თავის გაგიტეთავებს გაგიტეხავ დაგახშობთ დაგამხობთ და ის ამან შეიძლება ამან გამოიწვიო ბატონომიშო რატო იმას არ არის ერთი წუთი რატო არ უშვებთ იმას რომ მაგან გამოიწვიო არ შეეთ. ოდ არ ამიტომ ორმაგ სტანდარტებზე ხართ მორგებულები ჟურნალისტები ზოგადად და არასწორი ჟურნალისტიკა ესა და დანარჩენ ხართ თქვენი არჩევანია რას გააკეთებთ და როგორ. მოკლედ, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა. ბატონო მიშა, მადლობა იმისათვის რომ სწორ ჟურნალისტიკას გვასწავლით. ახლა ხარით და როგორ გასწავლე, როგორ გასწავლე. სწორი საერთოდ. მე მომიწოდებთ, მე როგორ გასწავლე. მე ჟურნალ ჯერეგეთი ჟურნალისტი არა ვარ და მე როგორ მომიწოდებთ. მე მომიწოდებთ, მე როგორ გასწავლეთ ერთი მე მომიწოდებთ, რომ ჟურნალისტიკა უნდა იყოს სიმართლე. როგორიც წარეც არ უნდა იყოს თქვენი კოლეგების მიმართაც და ეკლესიის მიმართაც, სახელმწიფოს მიმართაც, რადიკალური ჯგუფების მიმართაც და ოპოზიციის მიმართაც უნდა იყოს ერთი მიდგომა, სიმართლე. აი მაგერა როცა იქნება დაცული მაშინ ვილაპარაკოთ დანარჩენ. მე თქვენ შენიშნას ვერ მივიღებ, იმიტომ რომ დღემდე და ვთვლი რომ სიმართლით მიკეთებია ჩემი საქმე. ახლა რაც შეეხება იმას, ძალიან კარგად ერკვევით რა უნდა აკეთოს ჟურნალისტმა, რომ მან უნდა წეროს და ილაპარაკოს სიმართლე. რამდენად კარგად ერკვევით რა უნდა აკეთოს საკრებულოს დეპუტატმა. სიძულვილის ენასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ. ეს არის ერთ-ერთი ჩვენი
თემა. Სა არა მხოლოდ საკრებულოს დეპუტატმა, არამედ საჯარო მოხელემ. Სიძულვილი. Ახლა მოიცა ეს წუთი რა. საკრებულოს დეპუტატი საკრებულოს დეპუტატს თუ მოვიყვან მაგალითად, მე შემიძლია საკრებულოს დეპუტატი კი არა, თავმჯდომარე მოგიყვანოთ მაგალითად, რომელმაც 3 დღის წინ უშვერე სიტყვებით ლანძღა თქვენივე კოლეგა საკრებულოს ხდომაზე. Თუმცა იმას რომ ახლა გვაყვედრით რომ ჩვენ არ დაუჭიროთ ხარი, არ უნდა დაუჭიროთ ხარი ჩვენს კოლეგებს, რომლებიც ნაცემები არიან ხო თბილისში. ჩვენ თქვენგან განსხვავებით ახლა ერთი წუთი რა არა მოიცა ეს აკეთეთ უწრილებას და თქვენი იმითი აკეთეთ ინტერპრეტაციას უკეთებთ რა ერთი წუთი მოიცა არის თუ არა მე არ მიქვია ეგ რა ერთი წუთი სიძულვილი სადა საჯარო მოხელეებს ერთი წუთი რა აი ახლა პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ თქვენი აზრი მოახვიეთ სხვა რომ მე ვიღაცას უჭერ ხარ ვიღაცას ვიარ უჭერ ხარ მე გეუბნები თქვენა რომ დიახ უნდა დაუჭიროთ თქვენ კოლეგებს ხარი როცა ძალადობრივად ვინმე ძალადობს მასზე. დიახ, უნდა დაუჭიროთ იმაზე, მოითხოვოთ რომ ძალადობრივი ჯგუფები ვინც იძალადა, უნდა დაიჭიროთ. დიახ. მაგრამ დიახ, როცა ტყუილს იძახის ტელევიზია, უნდა თქვათ რომ ეს ტყუილია. აი მაგას გეუბნებით და ეხლა თქვენ ხარ ნიაბად ყუთს გვარიგებთ, არც გარიგებთ, არც არაფერს მოგიწოდებთ. ჩემი როგორც ერთ-ერთი მოქალაქეს იმედიას გაითვალისწინებთ რომ მე ესე მინდა იყოს ჟურნალისტიკა რომ სიმართლეს ლაპარაკობდეს სხვა არაფერი თქვენ რა ძგიდათ ისაკეთეთ თქვენი ეს არის ესა იერარქია და თქვენი ადგილია გინდა რა ძგიდათ ისაკეთეთ მაგრამ საერთოდ ტყუილს ამდენი წლის ფეიკ ნიუს და ისე როგორც თქვენი ძახით რომ მოწოდებებს მოყვაო ეს ყველაფერიო მე გეტყვით ჩემი აზრით როგორც თქვენი აზრია რომ პრემიერ-მინისტრი ჩემი აზრით იგივეა რომ ამდენი წლების მანძილზე ტყუილით აგებული სატელევიზიო ეთერის გამო მოხდა ეს ძალადობა. აბა დამიმტკიცეთ რა არა? ანუ თქვენ მიგაჩნიათ რომ მოქალაქე ჟურნალისტები უნდა იცემონ იმ შემთხვევაში ეს კიდე მიგაჩნია უნდა იცემ აი საერთოდ მოიტანა აი ეს წუთია ეს თქვი იმ ტყუილს მოყვა ის რომ ჟურნალისტები იცემენ სწორად გავიგე? ტყუილს კი არ მოყვა ტყუილს მოყვება ძალადობა ყველა ტყუილს, იმიტომ რომ ადამიანს ამდენი ეთერში რომ გამოდიხარ 100,000 ადამიანის წვაწი ცისას წამებ და ფეიკ ნიუს ავცელებ, იმ ადამიანს სხვა ის ვერ რჩება, სასამართლოში ვერ მიდის, იმიტომ რომ კანონია შესაძლებელი. ამიტომ მე ხელისუფლებას, პარლამენტს პირდაპირ ეთერში მოუწოდებ რომ მიიღონ კანონი რეგულირებისა ტყუილისა ამ ტელევიზიაში, როგორც საფრანგეთმა გააკეთა. ვერანველი თქოს რომ საფრანგეთი არის არადემოკრატიული ქვეყანა, უნდა მიიღოს კანონი აუცილებლად რომ დაჯადი უნდა იყოს ცილისწამება და ტყუილი და ფეიკ ნიუსი. უნდა იყოს დაჯადი ყველგან. აი მაშინ რაღაცა ეშოდა. კარგით, დაუბრუნდეთ თემას სიძულვილის ენა, ასევე საჯარო პირებისათვის მორალურად მიუღებელი, ასე ვთქვათ, კანონი გაძლევთ ამას ამის უფლებას, მაგრამ აი გუშინდელი თემა თუნდაც, როდესაც ერთის მხრივ არის გარდაცვლილი ოპერატორი და მეორის მხრივ საჯარო მოხელეები, ამ შემთხვევაში თქვენ არ გულისხმობთ ბატონო მიშა, უბრალოდ მაინტერესებს თქვენი შეფასება, საჯარო მოხელეები აპელირებდნენ იმაზე, რომ ის იყო ნარკომანი, ის იყო რაღაცა კრიმინალური წარსულის და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერზე რა, როგორია თქვენი რეაქცია? ესაა, მე არ ვიცი ახლა რა ვის რა აკეთებს და ისა, მაგრამ თუ ჩვენ დემოკრატიაზე ვლაპარაკობთ და დემოკრატიაზე გვაქვს საუბარი და ისა, როგორც მაგალითად ოპოზიციას აქვს რაღაცის ნება, ისე სხვა მოქალაქესაც აქვს. ეგრე ნუ მიუდგებით რა იმაზე ამბობენ იმაზე. ვისაც რა უნდა ის უნდა თქვას. არის მორალური მხარე, გეთახმებ, მაგრამ რა დაუპირისპირო იმ მორალურ მხარეს, რომელზეც ჯერ არავინ არ იცის, როგორ არის დარდაცული ადამიანი და პარლამენტში იჭრებიან იმის სახელით. აი ეს მორალური მხარეა? ამის მორალს რა უყურებთ? ავალია თუ არაფერის უფლებას აქვს თუ არა ეს სტანდარტებით ნუ უდგებით. და რაც შეეხება ძალადობრივ ენას, საჯარო მოხელე და საკრებულოს წევრი კი არა, ნებისმიერ მოქალაქეს მე მოუჩემი ის იქნება მოწოდება რომ ყველამ შევწყვიტოთ ძალადობრივი ენა, როგორც ტელევიზიებმა, ისე საჯარო სექტორმა, ისე ქვეყნის ხშირად გაკრიტიკებენ ხოლმე სიძულვილის ენას. არა, მე არც ერთი სიძულვილი ენა არ გამომიყენებია. ვიც რამოდენიმე კომენტარი მახსოვს. ვისაც როგორ უნდა ისე იგებს, ეგრე არ არის. კარგით, ბატონო მიშა, თუ რამეც არ დაამბობთ. ადა ახლა სამჯერ გამიკეთეთ ინტერპრეტაცია და ისინიც ეგრე აკეთებენ, თქვენ აგონიათ ხო განსხვავდება ეს საზოგადოება? არ განსხვავდება. ამიტომ არის რომ საერთოდ ერთი რამე არის, რომ მე ერთი სანახო ნატრომ აქვს რომ
არ იყოს ძალადობა, იყოს კანონის ფარგლებში, ის ძალადა დაისაჯოს. Მაგრამ ესეც მინდა რომ ტელევიზიებმა არ აღწელონ, არ აქონდეთ ორმაგი სტანდარტები და არ აღწელონ fake news-ები. ისევე როგორც ორგანიზაციებმა. Არასამთავრობოები რო ქვიათ. Და პოლიტიკური ორგანიზმები არიან. Იმედია ამას გაითვალისწინებენ საჯარო მოხელეები. არ გაითვალისწინებენ, იმედია რომ სამზარა. Და ისინიც არ გაახლებენ ინფორმაციას. ოპოზიციას, რადიკალურ ოპოზიციას ხელისუფლების ჩამგდების სხვა ხერხი არ აქვს. არჩევნებში ვერ იდგებენ, ვერც წელს ვერ მოიგებს და ვერც ახლა მოიგებენ. Веранаილებს და ამიტომ სავანთის სხვა რამზე. თემიდან ცოტა გადახვევა მოგვიწევს, მაგრამ აი ამ მოვლენების შემდეგ მართლა გაქვთ იმედი რომ გამოიმარჯოს თქვენი პარტია ისე. აი ახლა ნახეთ, აი ჯერ და გავად რო და მე აი კიდე ალბათ ვიქნები შენ თქვენ ეთერში იმ თუ ვიქნები და ამას შეგახსენებთ აი ამ დღეებს. და მე პირდაპირ გეუბნებით და თქვენ იმედია თქვენს გააკეთებთ ამას. მე რავი, ჩემი მოწოდება იქნება, ეს რა თქმა უნდა, ხა არავინ არ უსწრებს გასწავლოს, კიდე არ გააკეთოთ ინტერპრეტაცია რაღაცას გასწავლოთ. ჩემი იმედია, რომ ამას გააკეთებთ, რომ თუ არ დადგინა ეს მიზეზშედეგობრივი კავშირი 5 ივლისის ამბავთან ამ ადამიანის ოპერატორის ტრაგიკულ გარდაცვალებასთან, მე იმედია, რომ პირდაპირეთში დღევანდელ და გუშინდელ ამბებს დაგმობთ თქვენ. Да ту дадгинда, ჯერ ერთი ბატონო მიშა, გუშინდელი და დღევანდელი ამბები. გუშინდელი და დღევანდელი ამბები რამენაირად უნდა კავშირში მოიყვანონ 5-6 ივლისის მოვლენებს, როდესაც 53 ადამიანი იწერა. Арანაირი კავშირში არ არის. Ту ეს კავშირი დადგინდა, მე უკვე სხვა რამეზე ელაპარაკე. Пиратец, მე რადგან მაქვს ამ დღევანდელი ჩემში არსებული პროტესტი არის 5-6 ივლისის გამოცხადება ის რომ ადამიანები მეცამე პროტესტი და გეოლოგი პირდაპირეთში გარდაიცვალა მაშინ ნაცემი ადამიანი. მეთან ერთად გმობ აი თქვენთან ერთად სოლიდარობას გიცხადებ. შედეგი რაც არ უნდა იყოს ექსპერტიზისა, მე ეს პროტესტი დამრჩება. მანამ სანამ ყველა მოძახილი არ დაკავებულია მეთქი. ეგარი ინტერპრეტაცია. ჩვენ ველოდებით რომ დააკავოთ თქვენ. ხელისუფლება და სხვა რამეს ალაპარაკო. სულ სხვა რამეს ალაპარაკო. ის ძალადობა და ისა რომელსაც კანონიერი ქნედება უნდა მოყვეს და უნდა დაისაჯოს და ეს მიმდინარეობს. ეხლა ამ ადამიანის გარდაცვალება იმაზე მიმა გარდაცვალება სხვა ეგეთი მარტივი საქმე არ არის რა, რომ იქ ვიღაცას ცემეს და იძალადეს, ესეც დასაგმობია და თქვენ გვერდზე ვარ და სოლიდარობას გიცხადებთ, მაგრამ ეს ამის მიმა უკვე სხვა ის თავარი ეხლა ამათი დღევანდელი და გუშინდელი მთელი ეს ამბების თავარი ფაბულა ის არის, რომ ადამიანი მოკლა იმან სახელმწიფო. ჯერ სახელმწიფო ვარ შეშუაში არის ვინ მოკლა. მაგაც დროსა სახელმწიფო კი არა პოლიცია კლავდა. მე არ ვიცი ხლა 1000-ით 90 საქმე არის სხვა როარა და ქართული მას რეალობასა და ქართულ სასამართლოს როარ მასალა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებით წამებაზე ქონების წართმევაზე და იმაზე გამტყუნებული საქართველო და ისინი მეუბნებიან რაღაც დემოკრატიაზე ლაპარაკობენ და ამიტომ მეგრე მარტივად ნუ უდგებით ხა იმათ ნაყვირებსა ტყუილებსა და იმას არ არის ეგ თემა თუ იქნება და მე პირდაპირ ვიძახი რო არ დადგინდეს მიზეზშედეგობრივი კავშირი, იმედია რომ დაგმოთ ამ ტყუილზე აგებულ რაღაც რევოლუციურ სცენას. პირადად ჩემთვის მართლა არ იქნება ეს ექსპერტიზის რატო არ იქნება მაგინარი, ოიცა ვინ არის გამსაზღვრელი რომ შედ დაგაცვლოს? ჩემთვის ვინ არის გამსაზღვრელი? ერთი წუთი სახელმწიფო შედეგი, როდესაც ყველა მოძალადე იქნება დასჯილი სახელმწიფო. მოძალადე დაჯა და ექსპერტიზა რაშიაშია, რა შედეგობრივი კავშირია. მიუხედავად იმისა იქნება ის სასულიერო პირითური გითი მოქალაქე თუ ხელისუფლების რა კავშირი არის, რა კავშირი არის იმ დასჯა და ეს ის არ მინდა მე ეს რა ქვია რასაც არა ეს ექსპერტიზის დასკვნა. მე არ ამჭირდება იგივე სიმეორე. მე არ ამჭირდება ექსპერტიზის და მე ჩემი აზრი დამჭირდა. თქვენთვის რა არის გამსაზღვრელი ამის სიმართლის? ეს კაცი მოკვდა ხუთი გარდაიცვალა 5 ივლისის გამო თუ სხვა რამის გამო? ეს კაცი რა არის ამის დამდგენი? არა, თქვენთვის რა? ეს არის სახელმწიფო, სადაც მე როგორც ჟურნალისტი ლოგიკურია რომ ეს პროტესტი მოქვს, იმიტომ რომ სანამ არ იქნება დასჯილი ყველა ადამიანი, თქვენ ქნით დასჯილაშია გარდაცვალებაზე ლაპარაკობთ, დასჯილაშია. ხალდა ზეგ შეიძლება შემდგომი ვიყო მე და ვიყავ ჩემი კოლეგა. განათლებული ადამიანები ვართ და ხა სხვადასხვა რაღაცებს რატომ ელაპარაკები? დასჯაზე მე გითხარი რომ იჯებიან და იჭერენ და დღესაც დაიჭერეს ვიღაცა ტიპი რომელიც მაგ ჟურნალისტს ცენდა და მიუსაჯეს. გავიგე ეს
მაგრამ გარდაცვალება ის იმან გარდაცვალო და რაზეც ახლა არის ატეხილი და სახელმწიფოს ადებს დებთ ბრალს სახელმწიფო მოკლა რატო არ არის თქვენთვის განსაზღვრული ეს რასაც იწოს პრემიერის განცხადება როდესაც პრემიერის განცხადება კი არა წლების მანძილზე ტელევიზიის განცხადება იწოს ამაში გეუბნებით და არ მიჯერებთ და ამ შემთხვევაში ის გადაგვრჩენია ბატონო მიშა ჩვენ ორივე დაველოდოთ შედეგებს რა იქნება და როგორ იქნება ორივე ჩვენ ჩვენ შედეგებს დაველოდებით მაგრამ ჩვენ თვლით რომ ჟურნალისტები სცემეს იმის გამო რომ ისინი წლების განმავლობაში აგროვებდნენ აგრესიას ხალხში მე ვთვლი რომ ეს გამოიწვია იმან რომ არასტორი განცხადება არასტორი კიდე ინტერპრეტაცია საკეთებს მე გეუბნებით რომ თქვენ თუ იძახით რომ პრემიერის განცხადება მე ჩემას გეუბნებით მე შეიძლება ესეც ვიგულისხმო რომ დიახ მაგანაც გამოიწვია და ეხლა თქვენ მაბავს იმას რაც არ მithქვია და მაშინ კი კონკრეტულად ავხსნი რომ იმ мотиваციით იმ გაგებით რასაც თქვენ იძახით რომ პრემიერის სიტყვა რომელიც არაფეშუაში არ იყოს ზალადობის მოწოდებასთან გამოიწვია ეს ზალადობა მეც იგივე შემიძლია თქვა რომ ტელევიზიების გარკვეული ტელევიზიების რა თქმა უნდა ყველასი არ გარკვეული ტელევიზიების წლების მანძილზე ფეიკ ნიუსებმა ზალადობა მეთერში როგორც ეკლესიაზე ისე სხვა ჯგუფებზე ადამიანებისა შეიძლება გამოიწვიოს ბევრი ზალადობა და არ მეთანხმებით? ეგეც თქვენი არჩევანია, არ დამეთანხმებით. აგრესია წლების განმავლობაში გროვდება, ვის მხრიდან, ვის მიმართ ეს კიდევ საკითხავია. მე დაგიმშვიდობებით, იმიტომ რომ ჩვენ დრო სრულად ამოიწურა. მადლობა იმისაც, რომ მიიღებდით გადაცემაში მონაწილეობას და უსვა ჩვენს დასმულ კითხვებს გაეცით პასუხები. მადლობა თქვენ.